ტრადიციული ჩვენი რუბრიკა 4 დატენილი ლეპტოპი და 4 მელეპტოპე Crystal Bet-თან ერთად და ერთი მელეხი მელეპტოპი. ერთი მაგისტრი. ბატონო დავით, სწავული, დიახ. მოწიწებით უნდა გესაუბროთ, რამდენი თამაში გადააბით? 16 თამაში გადავაბი და გავიმარჯვე. აურაცხელი თანხა ჩამერიცხა და მიკავშირდებიან რა ვიცი საიდან არა. ნატოდან. ნატოდან არა, UEFA-მ და მირეკამ. რაო? მობილურზე თუ სახლის ტელეფონზე? ანუ სახლის ტელეფონზე. ანუ სახლის ტელეფონზე ჯერ აიღე. დათო გეძახია. ვინ არის? UEFA, UEFA რეკავ. უთხარი ეხლავე გამოვალ აბაზანიდან და გადაურეკავ. მოკლედ, რა ვიცი, არ ვიცი. სერიოზულ წარმატებას მიაღწია. გიორგის ნახე დანაპირს არ უხსნის რა. რაი გრძენით აი მე 16 გუნდიც რო დაჭდა. არაფერი არ ვიგრძენი მე ძინა. და მე დიოს დამხვდა ეს SMS-ი, სასწაული და დაიწყო უკვე რეკვები რა. მოკლედ, ეხა დათო მიდი, რა ზედავდოთ დათო? ეხა მისმინეთ. გიორგისმინე. მისმენ დავით, აბა. მოდი რა არიცი, მე მინდა თქვენ მაინც შანსი მოგცეთ. და მოდი თქვენ დადებით და მე შევამოწმებ მე, ავაგროვებ. ხო. საკონტროლო გვაქვს ახლა, ხო? კი და ამოგიყრით, რაც არ არის ისეთ დასადები იმებს ამოუყრი. კაკა, ჩოგბურჩეშვი? კი. საბოლოოდ და თან დამთავრდა როლან გარო და უიმბლდონამდე დავისვენებ რა. მე მაქვს ბილეთი. ხო? კაი ლოური ჩააგდებს 17 ქულას და მეტს. კაი ლოური არის ტორონტო რეპტორსის გამთამაშები. უკრაინა მოუგებს ლუქსემბურგს და ესპანეთი შვედეთს. ხა. ურეშენ? არაფერი შდაბეჭდილება არ. მე. რაღაცნაირი უღიმღამო ბილეთია რა. აი ხა არ არის, არ ბრწყინავს. შორი დაინახო არაფერი ვერ მიაქცე უყურე. ბატონო დავით, მომისმენთ ჩემ ბილეთზე? მიდი აბა, მიდი. ირლანდია გიბრალტარი. ირლანდია იგებს, ესპანეთი შვედეთი, ესპანეთი იგებს. ესპანეთი შვედეთზე აი დავფიქრდები მე რა, ცოტა ხანი მაფიქრეთ. ეხლა მე უკვე ისეთ გადაწყვეტლებებს ვეღარ ვიღებ, ადრე რა ჩამოყევი. უკვე რაღაც ავტორიტეტი მაქვს, რომელსაც უნდა გაუფრთხილო. ვენ გაწყობები. ტატუშკები, აბა მომისმინე. აბა მიდი. უკრაინა ლუქსემბურგის ერთიანი, ბელგია შოტლანდიის, ბელგიის გამარჯობა, იტალია ბოსნია ჰერცეგოვინა, იტალიის გამარჯობა, მალტა რუმინეთი. რუმინეთის გამარჯობა, ჩეხეთი მონტენეგრო, ჩეხეთის არწაგება, ისლანდია თურქეთი, ისლანდიის არწაგება. რო წააგოს? ამოგაზრო პენას. ხო, ბიჭო რაღაცა იმსჯელე, რაღაცა გავაკეთე. რო წააგოს რა? მოკლედ, მე ხა რას ფიქრობ გეტყვით. მაგრამ არ გეტყვით, პრესაში წაიკითხავთ ხვალე რა. პრესაში თან ქართულში კი არა. New York Times-ში, Sports Illustrated. Fat Georgian man is. ლი. კაი, თუ ყველაფერი დაჯდა, ძალიან ბევრ ფულს ვიგებთ. იგებთ. შვენიერი იყო. დაეიყოს მასე. დაეიყოს.